Berujel şegmeşam. Magram, amis gamo, ciuheli amda çavikniot. Kide upro metat, kide upro kargat unda alçon da alçonot. Tu vis unda vandot ciuheli kmeşis momavan. Da me miumar ta vahal gazdes. Nu daga pikre, pisam bavirom. Şirat, şet stoma, mosliat, ciuhel şobnot. Arçevanis gaketebises. Întoro, tavisul pleba, zalian zimetu itia. Tavisul pali arçevanis gaketebe, zalian didi pasulis gedloba. Ყველა უნდა მოიკრიბოთ ჩვენი ნებისყოფა, ჭკუა, გონება და გავიხედოთ წინ, ვინ და რა გამოადგება ამ ქვეყანას. მართლაც და ვინ არის შემძლე იმისა, რომ ის პრობლემები მოაგვაროს, რომელიც აღელვებს დღეს თანაბრად ახალგაზრდასაც, მათ მშობლებსაც, მათ ბებია-ბაბუებსაც. კოალიცია ქართული ოცნება, მისი ლიდერი ბიძინა ივანიშვილი, დღეს საქართველოს მოსახლეობას თავაზობს ღირსეული არჩევანის გაკეთების შესაძლებლობას. ჩვენს ეს შესაძლოა, ბევრი ვიფიქრია იმაზე, კი ბატონო, არ მოგწონს ეს ხელისუფლება, მაგრამ ვის ვანდოთ, ვინ არის უკეთესი? მე მგონი დღეს ამ კითხვაზე პასუხი გაცემულია. ბატონი ბიძინა ივანიშვილი, კოალიცია ქართული ოცნება, იქ შემავალი პოლიტიკური პარტიები, ლიდერები, კანდიდატები, ეს ის ხალხია, რომელზეც არჩევანის შეჩერება და არჩევანის გაკეთება სრულიად თამამად შეიძლება და ეს უნდა გავაკეთოთ. Ჩვენ დღეს შევიკრიბეთ იმ ადგილზე, სადაც ქართველი იუნკერების სახელობის სკოლაა, მაგრამ ორნაბიძე. სწორედ იმ ახალგაზრდებს, რომლებსაც თავიანთი სიცოცხლის გაწირვა მოუწიათ სამშობლოსთვის, ქვეყნის კეთილდღეობისთვის. ჩვენ გვინდა, რომ ჩვენს ახალგაზრდებს სიცოცხლის გაწირვა აღარ დაჭირდეთ ქვეყნის კეთილდღეობისთვის. ჩვენ გვინდა, რომ მათ შრომით, თავიანთი წვლილი შრომით შეიტანონ ქვეყნის აღმშენებლობაში. ჩვენ აღარ გვინდა გამეორდეს 2008 წლის აგვისტო. ჩვენ აღარ გვინდა ვიხილოთ ის ახალგაზრდები, რომლებიც მთავრობამ, ხელისუფლებამ ბედი სანაბარა მიატოვა იმ მძიმე დღეებში. და გახსოვთ ჩვენი ბიჭების ყოფა სამხედრო სამსახურში ყოფებისაც, რეზერვისტებისაც. მე ვიცი უამრავი ადამიანი, რომელიც ტყეტყე მოდიოდა, მოიკვლევდა გზას, იმიტომ რომ მიტოვებული იყო ხელისუფლებისგან იმ ბედი სანაბარა. ჩვენ გვინდა გვყავდეს ძლიერი შეერაღებული ძალები. ჩვენ უნდა მივიღოთ მონაწილეობა, მაგალითად ავღანეთში, იმ მისიაში, რომელიც სოფლიოს ზოგად საკაცობრიო პრობლემების გადაწყვეტას ემსახურება. და მე დარწმუნებული ვარ, ბევრი ჩვენი ვაჟკაცი გააგრძელებს იქ სამსახურს და ხვალაც და ზეგას თუ ეს საჭირო იქნება, ამას გავაკეთებთ ჩვენ ქართველები. იმიტომ რომ ჩვენ ამ სოფლიოს ნაწილი ვართ, ამ კაცობრიობის ნაწილი ვართ და სადაც სოფლიო საკითხები წყდება, უსაფრთხოების საკითხები წყდება, ჩვენ იქ უნდა ვიყოთ. მაგრამ ჩვენ აღარ უნდა ყავდეს ისეთი ხელისუფლება, რომელიც ამით სპეკულირებს, რომელიც საკუთარი პოლიტიკური კეთილდღეობის უზრუნველსაყოფად უცხოეთში ისე მარტივად ჩამოდის. ამ კიდე 2000 კაც გამოაგზავნი, მე რა მოხდა? ამბობს დღეს ჩვენი პრეზიდენტი, ოღონდ მხარი დამიჭირეთ, მე ოღონდ თვალი დახურჭეთ იმაზე, რომ ქვეყანაში არის უკანონობა, ქვეყანაში არის უსამართლობა, ქვეყანაში არის პოლიციური სახელმწიფო. ყველას, ვინც სხვა პოლიტიკური შეხედულებისაა, მას სამსახურიდან გაუშვებენ ან სამსახურს ვერ იშოვის. ამაზე თვალი დახურჭეთ და ჩვენი ახალგაზრდები კიდევ მეტს იბრძოლებენ იქ. ეს ბრძოლა უნდა იყოს ჩვენი ღირსების ბრძოლა. ის ადამიანები, რომლებიც იქ იბრძვიან, უნდა იყვნენ დარწმუნებული, რომ მათი მშობლები, დები და ძმები ამ ქვეყანაში არიან დაფასებული და მათ იმის გამო დევნას არავინ დაუწყებს, თუ აქ ვინმე დააფიქსირა ახლა ამა თუ იმ კამერით. ამიტომ ახალგაზრდებთან ერთად ჩვენ ვიბრძვით სამართლიანობისთვის, ჩვენ ვიბრძვით სიმართლისთვის და თუ ეს ასე არ იქნება, ვერც ერთი სოციალური პრობლემა ვერ მოგვარდება. 1000 ლარიან ვაუჩერს დავარიგებთო, გეუბნებიან 4 წლის განმავლობაში. რა უნდა, რატო უნდა გჭირდეს სამართლო ჩვენ ხელისუფლების? რატო უნდა გჭირდეს ის, რომ ხან 10 ლარის დენის გადასახადის ვაუჩერები დაარიგონ და ხან 20 ლარიანი იმის სასუქის საყიდლად გლეხებს დაურიგონ რავი? ვის რა გჭირს იმისი, რომ ვინმე სამადლო გქონდეს საქმე? ჩვენ გჭირდება სამუშაო ადგილები. რატომ არ არის სამუშაო ადგილები? იმიტომ არ არის, რომ მონოპოლიზირებულია ბიზნესი. იმიტომ არ არის სამუშაო ადგილები, რომ ეს სახელმწიფო, ეს ხელისუფლება, ეს მთავრობა უთავბოლოდ განკარგავს იმ სახსრებს, რომელიც მისთვისაა გადაცემული ჩვენი მხრიდან. ამ ზაფხულსაც მოიგონეს მორიგი დასაქმების პროგრამები, ხო? ახალგაზრდებსო ორი თვით დავასაქმეთ.
A, am făcut mai țin. Rada să cum am zis aici la pară. E să repet la pire, moscrigo. Magram, ce în am ankese să arăt unde am uegot, head out, rachte badres sa cartuloși, head out rom, cartuli mosahle oba. Quelgan, quella regiunci, quella sopeci, quella calaci, ari și martuli, gaz perse. Finiși gamartul mai mult, ma acțiam, zalian seriozului, muhtimi sa am pelotes. Magram, am azem nici nu lua nici o dar, și s-a lăsat ce am head out sa cartulos regiunci. Dar ce am head out rom, quella regiunci, quelgan, ertie etna erigan scoba. Magram, sakme ger damtavrebuli ar aris. Damtavrebuli ar aris, imitom rom khelisuplebam igzro khipat. Man dainakha dartsmunda, rom mosakhleobis khardachera mas agara aqs. Amitom khedavt im 1000 kvar khmikebs, 1000 kvar sibinzules, romelsats chadian. Koalitsiis mimat, piradat Vizina Ivanishvilis mimat, kandidatebis mimat. Me minda itsodet da ukve mzat iqavit imistvis, rom uakhloesi tve nakhevari. Am თვალსაზრისით იქნება გაცილებით უფრო მძიმე. Ჩვენს ზოგიერთ ძვირფას არხზე ნახავთ 1000 გვარ სიბინძურეს, 1000 გვარ ჭორს,